სამეურვეო საბჭოს არჩევნების მონიტორინგის სკოლებში სამართლიანი არჩევნების ანგარიშში ნათქვამია, რომ სასწავლო დაწესებულებების ნაწილში პროცესი დარღვევით მიმდინარეობდა. მონიტორინგის შედეგებს უკვე გაეცნო განათლების სამინისტრო უწყებაში. საქმის შესწავლა ამ დრომდე გრძელდება. ჯერ კიდევ არ დასრულებულა არჩევნებამდე ერთი დღით ადრე რესურს ცენტრში დირექტორების დაბარების საკითხის მოკვლევაც. ნათია სონგულაშვილი მუშაობდა თემაზე. სკოლის თვითმართველობის უმაღლესი ორგანო სამეურვეო საბჭოს არჩევნები მთელი რიგი დარღვევებით მიმდინარეობდა. 9 დღის შემდეგ მონიტორინგის ანგარიშ სარასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება აქვეყნებს. დაკვირვების შედეგად აღმოჩნდა, რომ წინასაარჩევნო პროცესები სკოლების უმრავლესობაში არ იყო გამჭვირვალე. დაფიქსირდა კანდიდატებზე ზეწოლის ფაქტებიც. გამოიკვეთა არასწორი სიები და ხმის დათვლის პროცედურების დარღვევები. წინასაარჩევნო პერიოდი იყო იმდენად პრობლემატური ჩვენი აზრით, რომ ის აუცილებლად მოახდენდა შედეგზე და ვფიქრობთ, რომ ზოგადად აი სამართლიანობა, გამჭვირვალობა, აი ამ პროცესების არის კითხვის ნიშნის ქვეშ. მთავარი რეკომენდაცია, რაც გვაქვს, ვფიქრობთ, რომ განათლების სამინისტრომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს წინასაარჩევნო პროცესებს. ანგარიშს უკვე გაეცნო განათლების მინისტრი გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციებს გაითვალისწინებს, თუმცა ჯერ კიდევ დარღვევების შესწავლა მიმდინარეობს. მათი კომენტარების და რეკომენდაციების მოვისმინეთ გულისხურით, მნიშვნელოვან ნაწილს გავითვალისწინებთ, რაც შეეხება იმას, იყო თუ არა რიგ შემთხვევებში დარღვევები, ჯერ დარღვევების განხილვის ან მიღების პროცესი არ დასრულებულა. სამეურვეო საბჭოს არჩევნებამდე ერთი დღით ადრე კი კასპში საჯარო სკოლის დირექტორებს იბარებდნენ. ინდივიდუალურად შედიოდა ყველა. და ვინ გითხრათ, რომ თქვენც უნდა შესულიყავით იმ? ყველა უნდა შესულიყავით. ანუ ვიცოდით ბატონმა დავითმა, რომ გველოდებოდა იქ პიროვნება, ვისაც სჭირდა უნდა და გასაუბრება. დირექტორები ინდივიდუალურად კაბინეტში უშიშროების სამსახურის უფროს გიორგი გერსამიშვილს ხვდებოდნენ. მათი განცხადებით შეხვედრას ორგანიზებას კასპის რესურს ცენტრის უფროსი დავით ზანგური უწევდა. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე უშიშროების სამსახური კასპის მეოთხე და მესამე საჯარო სკოლის დირექტორების გამოცდილებით ინტერესდებოდა. რატომ და რისთვის ხდებოდა მსგავსი გასაუბრებები, შეხვედრის ორგანიზატორი დეტალებზე არ საუბრობს. უშიშროების სამსახურის უფროსთან გასაუბრების შემდეგ მეტეხის საჯარო სკოლის დირექტორი მანანა გეჯაძე ცუდად გახდა. ის ახლა შეხვედრის დეტალებზე არ საუბრობს, თუმცა მისი ნათესავები რესურს ცენტრში დაბარებებს ადასტურებენ. ექიმი კი მანანა გეჯაძის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებას სტრესს არ უკავშირებს. რა ვიცი ახლა რა იყო, რა მოხდა, თვითონ არ ამბობს ამას. მაგრამ ფაქტია, რომ იქიდან გამოვიდა ძალიან განერვიულებული, მე პირად საქმეზე არქივში მისულა, რაღაც საბუთი უნდა და იქ გახდა ცუდად. მივე თითქმის დამწევები, კარდიოგრამაზე არაფერი არ აღმოჩნდა, კეროვანი დაზიანების ნიშნები რისიც ეშინოდათ არ იყო და წნევა დავწიეთ და ეს ქალბატონი დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში თავის ტკივილის ეთყობა სასწრაფოს გაკეთებულმა მედიკამენტებმაც კარგად იმოქმედა და გაუშვით ბინაზე. იყო თუ არა რესურს ცენტრში დაბარებები ფსიქოლოგიური ზეწოლა დირექტორებზე და უკავშირდება თუ არა ეს სამეურვეო საბჭოს არჩევნებს. განათლების სამინისტროში საქმის შესწავლა ამ დრომდე მიმდინარეობს.